იქ, სადაც მირიან მეფის დროიდან არის სახალხო სანათლავი, იქ აუზების, სანაპიროების, პლაჟების გაკეთება დაუშვებელია. და ვფიქრობთ, რომ ნებისმიერი მშენებლობა, რაც შეეხება სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორიას, ჯვრის ტერიტორიას და საერთოდ მცხეთას, შეთანხმებული უნდა იყოს საპატრიარქოსთან. ძალიან ბევრი სტუდენტი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოეხმაურა. ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ეს ადამიანები აქ ყოფილიყვნენ, სიმბოლურად მემორანდუმი გაგვეფორმებია მცხეთასთან დაკავშირებით და შესაბამისად ორშაბათიდან ეს სტუდენტები და ეს ახალგაზრდები დაიწყებენ უნივერსიტეტებში ხელმოწერების შეგროვებას იმასთან დაკავშირებით, რომ სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული მშენებლობები შეთანხმებული იყოს საპატრიარქოსთან. ხელმოწერები დაფიქსირდება დაფაზე, ნებისმიერ სტუდენტთას და ახალგაზრდას შეუძლია მობრძანდეთ ხელმოწერა დააფიქსიროთ. მოგეთებია, ვუთხარით, რომ.